პირადად არ მინდოდა მსახიობობა არასდროს. შენ არ გინდოდა მსახიობობა? აბა როგორ მოხდა ეგ? მე ხატავდი და ზერწავდი ძირითადად. მაგით ვიყავი დაკავებული და რაღაც ყველას ეგონა რომ აქ და ესე რომ აი ვთქვათ ოცნება მქონოდა, ისიც ოცნება არ არის, ხო? ვთქვათ ხატვა და ძერწვაც ოცნება არ არის, აკეთებ ამას, ეს არ ნიშნავს ჩააბარებ, არ ჩააბარებ, არა აქვს მნიშვნელობა. აკეთებ ამას. აბა რამ გადაწონა ეს რა იყო ეს ერთი წელი? სისულელე მე და ზალიკო ჩიქობავამ გადავწყვიტეთ, რომ ერთად ჩავაბაროთ, იმიტომ რომ ბავშვობის მეგობრები ვიყავით და ერთად გავიზარდეთ და ეგ მაგას ბავშვობიდან უნდოდა. სულ მტენიდა სადღაც ბიბლიოთეკაში რაღაცებს თამაშობდით, ძალიან არ მინდოდა, მაგრამ სულ რაღაც ის იყო და ძალიან დიდი დისკომფორტი მქონდა ამის გამო. მერე ერთი წელი რაღაც ფერწერაში უნდა მომზადებულიყავი და ის ერთი წელი რახან არ ვაბარებდი, აი ესე ჰოპ და აღმოვჩნდი. ეგ არ ვიცოდი. ხო, არა, ესე არ მიოცნებია.